სალაროაპარატების გამოყენების წესების დარღვევისთვის ჯარიმა 200 ლარამდე შემცირდა. შესაბამისი ცვლილება საგადასახადო კოდექსში 1 იანვრიდან ამოქმედდა. როგორც დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე შემოსავლების სამსახურში ითქვა, სალაროაპარატების გამოყენების წესების დარღვევის პირველად გამოვლინისის შესაძლოა სანქციის სახით გაფრთხილების გამოყენება. კიდევ ერთი ცვლილება დეკლარაციის წარდგენის ვადებს უკავშირდება. დაგვიანებისთვის დაწესებული სანქციის მინიმალური ოდენობა 200 ლარის ნაცვლად 50 ლარით განისაზღვრა. დღეიდან შემოსავლების სამსახურის შესაბამისი სამსახურები იწყებენ სამართლიან და ეფექტურ ადმინისტრირებას უკვე 1 იანვრიდან განხორციელებული ცვლილებების მიხედვით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები, მათში აისახა ასევე გადასახადის გადახდელთა მოთხოვნებიც. იგივე გახსოვთ ალბათ იყო მოთხოვნა სალარო საკონტროლო აპარატების გამოყენების წესის დარღვევასთან მიმართებაში და იქ იყო ჯარიმა განსაზღვრული 500 ლარის ოდენობით, ეს ჯარიმა 200 ლარამდე შემცირდა.